ჩვენ დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში სტუმრებით შემოგვიერთდნენ დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ მათ ნატია კალმახაიძე სალონ ესტიას დამფუძნებელი და ნინო გიორგიძე მხატვარი მოგესალმებით დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის და მაყურებელს უნდა ვაჩვენოთ გამოფენა ბაზარ აი ერთი ნიმუში შენ ცხოვრობ ჩაიდან მე ყველაზე ძალიან რაც ნატია რა არის ეს აგვიხსენი ეს არის რა დანადგარია რა ვითი განსხვავდება ეს დანადგარი და რა არის სარგებელი რა სარგებელი მოაქ ამ დანადგარს საზოგადოებისთვის დავიწყოთ იქიდან რომ არის ხელნაკეთი ხელით არის მოხატული ეს არის მოხატული თქვენ სალონში დიახ კი ბატონო ქართული ორნამენტი ძველი ქართული ორნამენტი გადმოიტანე ჩაიდანზე ძალიან კარგი და ხმარებადია ხო შეიძლება შეგიძლიათ მოიხმაროთ არ წაიშლება ეს არა ეს გამომწვარია გამომწვარია ცხელი მეთოდი თარიღა მე რამდენიმე ბავშვი შემხვდა რომელიც სტუმრად რომ მივედი რატო გადავწყვიტეთ ეს თემა ამ თემის განხილვა დღეს იმიტომ რომ გარდა იმისა რომ წიგნებზე ვსაუბრობთ და გარდა იმისა რომ გვინდა რომ ლიტერატურაზე ხელოვნებაზე და ზოგადად კულტურაში რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში ვისაუბროთ კიდე გვაღელებს მე პირადად ძალიან მაღელებს თემა როდესაც ახალი თაობა ბავშვები მინდა რომ მაქსიმალურად ინტეგრაცია მოხდეს და ჩაერთოს რაღაც კულტურულ სფეროში და არ უყუროს მარტო სახში ყანც და ასე ვთქვათ ჯიპებზე საუბარს და რომელი ჯიპი ჯობია და ასეც ფასა ნახე ალექსანდრე დაიბადა 23 მარტს ეს ინდივიდუალურად ანუ ეს არის ხო შესაძლებლობა რომ ინდივიდუალურად და თქვათ არ ვიცი ნათია ამის ხატვა აი მოვედი და მოვიყვანე ჩემი შვილი ანუ უბრალოდ მოვედი თქვენ სალონში შემოვიარე და რას ვაკეთებ? შეგვიძლია შვილების მოყვანა, ესეც მაინტერესებს. ყველა ასაკი და მაგალითად ეხა გვყავს 4 წლის პატარა ბიჭი, რომელიც ეხა მაშინ არ ვაწყებინებ თეფშებზე მოხატას, ჯერ ვასწავლით ხატვას და მე ეტაპობრივად გადავდივართ ნენეო და ისე ასაკი არ არის შეზღუდული, ყველა ასაკის ბოდის ვის ჩაიდანზე უნდა ვის თეფშზე უნდა კიდე მე ეს ყველაფერი გროვდება თქვენთან იმისთვის რომ მოიწყოს ასაკში ეს არის როგორც ლექცია როგორც მასტერ კლასი მასტერ კლასი სანთელი აა ეს სანთელია მე მეგონა რაღაცა ის იყო ქვევრი ეს ნამდვილი სანთელია მუშაობს ეს სანთელი მოვედი მოვედი არ ვიცი ხატვა არც ბავშმარეცის ხატვა არაფერი არ იცის მაგრამ აინტერესებს მინდა რომ შობელმა აზიარო ამ კულტურას ხო? ამ კულტურას. იქ და მოეწონოს ხატვა ხო? გარდა იმისა რომ ბავშვები აფერადებენ ნახატებს, გარდა იმისა რომ ხატავენ და ასე შემდეგ, შეიძლება რომ ვასწავლოთ მე ეს გამოწვის პროცესიც არის იქ? საკვირველია იქ ხდება ეს. რაღაცა გვაქვს ესეთი ყველაფერი გვაქვს იქ. გვაქვს ესეთი პროგრამა, ვინც არ იცის ხატვა მათთვის. არის სპეციალური ესკიზები მზადდება, ჩვენ ვაკეთებ ხატრები, ვაძლევთ ან ვუხსნით როგორ უნდა გადაიტანოს ეს სხვადასხვა თეფშზე ან ილაზიან რამემ რაც თვითონ ხეზეც თქვა იქაზე და უკვე ვასხმევინებ ფერებს ჩვენ და ეს უკვე თავიანთი ხელით არის შექმნილი და შეუძლიათ გამოვწვათ და წაიღონ სახშიან აჩუქონ თქვა თავიანთ მეგობარს საყვარელ ადამიანს და დაამახსოვრდეთ რომ ეს არის ხელით გაკეთებული პირადად მართვის და სანამ ჩართვა გვაქვს რაღაც დღეს მნიშვნელოვანი ამბები ხდება ეს ბოლო კითხვა სანამ ჩავერთვები და დავბრუნდებით ეს აი თქვა თეთრი დაფა კაფელია თეთრი დავხატე დამეხმარა ვიღაცა თქვა თქვენ დამეხმარეთ შენ დამეხმარე რომ ბოდიში მომეთხოვდა ფერები ავარჩიო შევდგით ღუმელში გამოიწვა მიმაქ სახში ბოდი ჩართვას დავბრუნდეთ მაშინ კი ბატონო ხამერუსტიაშვილი გვერდება პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიიდან სადაც არის ღონისძიება ჩვენ ვისაუბრეთ ამ აქციაზე 25 ნოემბერს საქართველოს 21 ქალაქში პირველ საათზე იყო დაგეგმილი ეს იყო აქცია რომელიც მიმართული იყო ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ და ბუნებრივია ჩვენ გვერდს ვერ ჩავლით ამ მოვლენას ჩვენ უფრო ცვლად ვისაუბრეთ რამდენიმე დღის წინ და სწორედ ამ აქციაზე არასკევს ვისაუბრეთ ამ თემაზე თუ არ ვცდები ხო ხო რუსთან კერვალიშვილთან ერთად კი ნამდვილად შეაჩერე ძალადობა ერთ-ერთი სლოგანი სწორედ ეს არის აი ამ აქციის თამარუსტიაშვილი იმყოფება ახლა როგორც ვიცი აქციაზე და სულ ცოტა ხანში ის ჩაგვერთვება და გვეტყვის რა მდგომარეობა თუმცა სულ ცოტა მოგვიანებს მაგრამდე კითხვა კითხვა მაქვს ეს დეკორატიულია თუ შემიძლია როგორც საჭრელ დაფად გამოვიყენო ესე დეკორატიული არის და თუ არ დაგენანებათ უკვე შეიძლება დამენანება აუცილებლად თუმცა მე რატო დავინტერესდი არც ერთ შემთხვევაში არც ერთ შემთხვევაში არ გადავა სარეკავი ამის თაღები არ გადავა რეცხვის თუმცა გაიხაზება და დაკარგავს დანით
ესეთ სურპრიზი მოგვიმზადეს აქარის გამზადებული GDS-ის თეპში, სადაც ფერები ახლა ჩაისხმება, ხო? Да, ეს გამოდა გამოიწვას შემდეგ? Да. Да, შეიძლება გარეთქვა, შეიძლება შეიძლება და ჩაულებრივად ხმარები. Тамас გაჩუქებდა და დავიწყო. ჩვენ შეგვიძლია რომ დავიწყოთ ამის მოხატვა ამასობაში სამუნა უსტიაშვილი იმყოფება როგორც უკვე საკომ აღნიშნა პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. იქ არის აქცია და თამუნა გვეტყვის ყველა დეტალს რაც იქ ხდება ახლა. თამუნა დიახ, მოგესალმებით. საქართველოს ძალადობის წინააღმდეგ საერთაშორისო დღეს აქციით უერთდება. ცუდი ამინდის მიუხედავად, რუსთაველის გამზირზე ძალიან ბევრი ადამიანი არის შეკრებილი და სწორედ ამ წუთებში ქვეყნის 23 რეგიონში ერთდროულად აპროტესტებენ ქალთა მიმართ ძალადობას. აქციის ორგანიზატორები მოსახლეობის გააქტიურებასთან ერთად სახელმწიფოს გააქტიურებასაც ითხოვენ. ბოლო პერიოდში მომხდარი ფაქტების შემდეგ ძალიან ბევრი ადამიანი გაერთიანდა ამ საკითხის მოსაგვარებლად. აქციის ორგანიზატორები მოძრაობა ქალთა მოძრაობა ამ აქციას ატარებს ქვეყნის 23 რეგიონში. ჩვენ საშუალება გვაქვს გავესაუბროთ ერთ-ერთ ორგანიზატორს, მოგესალმებით. ჩვენ დღევანდელი აქცია დასრულდა, თუმცა ქალთა მოძრაობა სწორედ ახლა იწყება. რაც ნიშნავს იმას, რომ მთავარი მიზანი ამ აქციის არის, რომ საზოგადოების და სახელმწიფოს ყურადღება მივაპყროთ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან პრობლემაზე, ქალთა მოძრაობაზე. ეს არის პრობლემა, რომელმაც უკიდურესი ფორმები მიიღო საქართველოში, იმიტომ რომ ჩვენ როგორც საზოგადოება, როგორც სახელმწიფო, ეს ქალები გულისხმობთ მსხვერპლებს დავტოვეთ მარტო მოძალდეთ ქმრების წინაშე. ამიტომ ამ აქციის მთავარი მიზანი არის ის, რომ თვითონმა ჩვენთაგანმა ვართ ეს საზოგადოების წევრი თუ მთავრობის წევრები, გავიაზროთ ჩვენი წილი პასუხისმგებლობა, გავერთიანდეთ და გავაკეთოთ ის, რაც შესაძლებელია ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში. ეს არის აქციის მთავარი მიზანი. აქცია ამ დღით იწყება ასევე ქალთა მოძრაობა, რომელიც სხვადასხვა პრობლემების შესახებ დაიწყებს მუშაობას. ეს არის პირველი დღე, პირველი აქცია, რომელიც რა თქმა უნდა დაეთმობოდა ქალებს და ძალადობის ამას, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე უკიდურესი პრობლემა დღეს საქართველოში. თუმცა გარდა მკვლელობებისა ეს ქალები სხვადასხვა ტიპის ძალადობას გადიან მკვლელობამდე. დღეს ათასობით ქალია, რომელიც ღირსების შემლახავ პირობებში ცხოვრობს და ისინი არიან დასაცავები დღეს. ჩვენ ყველანი გამოვედით როგორც ჩვენი უფლებების დასაცავად, ასევე სხვა ქალების უფლებების დასაცავად. აქ ვერთიანდებით ყველა სტატუსის, ყველა თანამდებობის, ეთნიკურობის თუ რელიგიის მატარებელი ქალი. აქ არ აქვს მნიშვნელობა ვის წარმოადგენ. მთავარია რომ ხარ ქალი, მთავარია რომ ხარ კაცი, რომელიც გაწუხებს ეს პრობლემები და ხარ ამ მოძრაობის ნაწილი. ეს არის მთავარი რისი თქმაც გვინდოდა დღევანდელი დღე. პეტიციასთან დაკავშირებით რისი თქმა შეგიძლიათ? პეტიცია მიემართება კონკრეტულად სახელმწიფოს და ეს არის რეკომენდაციები, რა შეიძლება გააკეთოს სახელმწიფომ, რომ დაიცვას და გადაჭრას ეს პრობლემა. ეს პეტიცია დღეს დაიწყება, ამ პეტიციაზე ხელმოწერების შეგროვება 23 ქალაქში ერთდროულად და ასევე შემდგომ ეს პეტიცია გადავა ელექტრონულ ვერსიაში და ელექტრონულად დაიწყება ხელმოწერების შეგროვება. ეს არის მცდელობა იმისა, რომ დავაფიქსიროთ, რომ ეს არ აწუხებს რომელიმე კონკრეტულ ჯგუფს. შევახსენოთ სახელმწიფოს, რომ ის არის ვალდებული და თან ჩვენ თავაზობთ რეკომენდაციებს, რა შეიძლება მათ გააკეთონ. აი ეს არის ამ პეტიციაზე ხელმოწერების შეგროვების პროცესი, რომელიც დღეს დაიწყო. და როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, კანონმდებლობაში ცვლილებები იგეგმება. რა შეგიძლიათ ამასთან დაკავშირებით? კი, ცვლილებები იგეგმება, გამკაცრება, თუმცა ჩვენ უფლებადამცველები ვთვლით, რომ კანონმდებლობის გამკაცრება არ არის გამოსავალი, იმიტომ რომ რეალურად მსხვერპლი ქალებისაც აიღებენ თავს, რომ დაარეკონ პოლიციაში და გააპროტესტონ ან თქვან, რომ არიან ძალადობის მსხვერპლები. იმ შემთხვევაში, თუ კი სახელმწიფო პირველივე ძალადობის შემთხვევაში მოძალდე კაცებს ჩასვავს ციხეში, ეს რა თქმა უნდა ბევრი ქალისთვის იქნება კიდევ ერთი დაბრკოლება, რომ არ დაარეკოს. ამიტომ ასე ნაჩქარევად, ნაუცბათევად ამ ცვლილების მიღება არ არის რეკომენდირებული. მნიშვნელოვანია, რომ სათანადო ანალიზი მოყვეს ამას, რა შედეგები, რა საფრთხეები არსებობს, თუკი ჩვენ გავამკაცრებთ კანონს. კანონის გამკაცრება კიდევ ამბობ არ არის გამოსავალი. მთავარია, რომ კანონის აღსრულება იყოს სათანადო და ეს დღეს არ არის. რა კანონიც გაგვაჩნია, იმას არ ვასრულებთ დღეს. დიდი მადლობა. მეც უერთდები აქციის ორგანიზატორებს და ყველას მოგიწოდებთ ერთად გავერთიანდეთ ქალთა ძალადობის წინაშე. მანამდე კი ოპერატორს ვთხოვ, რომ გვანახოს აქციაზე რა მდგომარეობა არის ამ წუთებში. ა
მიუხედავად იმისა, რომ ცუდი ამინდია, მართლაც ხალხმრავლობაა პარლამენტის წინ და ეს არის ძალიან სასიხარულო, როდესაც საზოგადოება ერთიანდება ამ იდეის გარშემო. და მე მგონია, რომ ამისათვის უერთდებით აქედან. ყველა ვალდებულიც კი არა, რომ დაესწროს ამ აქციას და ამ ფორმით გააპროტესტოს ქალთა მიმართ ძალადობა. მე მგონია, მასში ყველა თანხდებით. ბასა. დიახ. რა ხდება ამასობაში თქვენკენ? ჩვენ უერთდებით აქციას ძალადობის წინააღმდეგ და ჩამთვალეთ, რომ მეც დამფუძნებელი ვარ ამ ორგანიზაციის ერთ-ერთი. თანამონაწილე მაინც. მინიმუმ თანამონაწილე. მაგრამ მთავარი პრობლემა არა მარტო მამაკაცებშია, როგორც ირკვევა, არამედ ქალბატონებშიც არის, ისინი უფრო თამამები უნდა იყვნენ და უფრო აქტიურები უნდა იყვნენ, იმიტომ რომ კიდევ და კიდევ სუის მახსენდება გამოკითხო, რომელიღაც ფონდმა გააკეთა რაღაც რაოდენობა ქალების, არ ვიცი 30 თუ რაღაც პროცენტი. 30%-ზე ცოტა მეტი. ამ ძალადობას მის მიმართ. ეგ პირველ რიგში ეს აქ არის საბრძოლველი, შეუძლებელი. სითამამე, მეტი სითამამე ვაში მეც მეთაფთობი, რომ ის რომ ქალები ზოგჯერ ხმამაღლა ვერსაუბრობენ ჩვენზე. მიზეზები აქვს და ასე ერთი ხელის მას უთვერ ვისაუბრებ. ბუნებრივია, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ ყველას აქვს. ყველა არის თანაბრუფლებიანი, განსაკუთრებით საქართველოში, იმიტომ რომ ჯერ კიდევ როდის, რომელ საუკუნეში ვიცი დაგვიბარა ჩვენმა არაჩულო პოეტმა. Ну, კალდა მამაკაცია თანაბარი. კარგი, მოდი ახლა დავკვირდეთ ხო ჩვენ სტუდიაში. აქ არის ერთი ფუნჯი, ამას მე ვინდეთ მაინც რომ. ერთი გასა. არასდროს არ ვიცოდი ხატვა და ისე გავაკეთე. მოდი, კიდე აქეთე. რა ვიცი, ხო იყოს აქ კიდე. აი, აქ არის წვანი. წვანი სად არის? მაგრამ ჩანს ეს ყველაფერი? გამოჩნდება. შენ ბოუსი ფუნჯი და როგორმე გამოჩნდება. გამედნიერება, სუ მინდო და წოდოდა ხატვა. და სიმღერა არც ერთი ვიცი და არც მეორე არ არის ძნელი ხოთა შორის. ხო, რა ოცნებები გისრულდება, ბასა. ბასა, ეხა თარო იმღერო. ხო, ორივე რო პირველად წა. გადავსდი, ხედავ მაინც. არა, უშავს. და რა სიზა, მე თეთს ჩაასხამთ აქ, ხო თამაში. არ გინდათ როცა ძო? პირველი ცდელობისთვის კარგია, ბასა. შედა როგორ გაღია მწვანე. თუ გინდა რომ უკეთესად გამოგივიდეს, შეგიძლია იარო ამ სტუდიაში ხოთა შორის ასაკი შეუზღუდავია, როგორც ვიცი. ხო, მათაც ისაუბრეთ, ასაკი შეუზღუდავია. გაგძლებთ. გაკვეთილებში შეგიძლია დავა ხოთ ხო ალბათ თეულ შეხვედრას რამდენხანს გრძელდება რა სიხშირით აი ესეთ დეტალები გვინდა რომ მაყურებელს ძალიან დააინტერესებს და რწმუნებული ვარ არის მაგალითად თუ კერამიკაზე მუშაობ არის 2 საათიანი გაკვეთილი კერამიკას და აი ჩაიდმის მოხატვას ალბათ 2 საათი მომდება ადამიან აა გვააკეთებთ კიდე ტორშერებს სკივრებს ამას უფრო ცოტა დრო უნდა შეგვიძლია რა იმე ძველი ნივთის სახელიდან თქვენთან წამოვიღოთ და განვაახლოთ გასაკვირველია ეს ეხება როგორც კერამიკას ასევე ეხება რაღაც საგანს გვაქვს მაგალითად ტორშერი გვაქვს რა აი მე ნივთის კიბრი რა ნებისმიერი ნივთი ვასწავლით თექას ბატიკას გობელენს ეს შეგვიძლია სათლების და დაბადების დღეზე შეგვიძლია მივიდეთ ხო რა თქვა მოდის ვიღაც ბავშვის დაბადების დღე ან ვიღაც მეგობრის არ ვიღაცის რო და გინდათ ინდივიდუალური საჩუქარი თან საქმე თან ისწავლი აი რაღაცა გაუმზადოთ და მეერთვათ. აი 5 წლის ბავშვი რო არ მოეწონა, რა ქვია? პატარა პრინცი. პატარა პრინცი უფლისწული, ხო? რა წიგნი ქონდა შენ? ხო, სუპერ, კი. მიუჰაუზენი ძალიან. მიუჰაუზენი მოეწონა. ცად ერთი აბა შაბათსან კვირას მიდი მე. დავახატინოთ. ხათიშერის დადის ხატვაზე ძალიან კმა. კერამიკაზე თუ ჩვენ ხატვაზე. არა, კერამიკაზე არა, ნატაბუაჩიძის სტუდიაში დადის ხატვაზე და ძალიან კმაყოფილი და ბედნიერია, ზოგადად ვფიქრობ, რომ 5 წლის ასაკისთვის ცოტა ისე კარგად ხატავს სედმეტად. ბავშვის შემთხვევაში ალბათ უფრო მეტი ყურადღება ექცევა ბავშვების სურვილს, ხომ? რა სურთ რომ დახატოს? გასაკვირველია თავიდან, ხო? და მე უკვე ნელა ვაპარებთ. დავალებებს აძლევთ, რომ აი ეს მე გააკეთო. ასაკით უფროსი მოსწავლეები ყვა? აი ბასას მაგალითად აქვს შანსი. რასაკვირველია. რომ მოსწავლე გახდეს სიმღერის წრეც ხომ არ გა? აა, სიმღერა არ აქვს. მაგრამ შეგვიძლია ვასწავლოთ ახლა 35 წლის ქალბატონი დადის ყოველ კვირას. და ისეთ ბედნიერია, რომ ისეთ განტვირთვას ვიღებო თქვენთან, რომ ხანთებს ხატავს, ხან კაფელზე ხატავს, ახლა მოინდომა ტორშერის გაკეთება. ეს მეაქვს მე სახში. მე მეაქვს ყოველფერი სახში. აი დაახლოებით რა საფასო სეგმენტში გვართ, რა შეგვიძლია ვიცურავო, თქვა, საიდან იწყება, სადამდე ადის გასაგებია, რომ შეიძლება მოიტანო ბებიის უძველესი, რა ქვია, თეფში თუ ჭურჭელი არ ვიცით რა ქვია და ტორშერი ან ბარნაკი და ის მოხატო. მაღაზია ვსაუბრე და მოვედი მაღაზიაში არ წამომიღია არაფერი, მინდა რომ თქვენ დაგახვედრებთ ყველა. ხო, ავიღო რომელიმე, თქვა, ნივთი, მოხატო, დავაწერო წარწერა რაც მინდა, როგორც მინდა და ვაჩუქო, თქვა და დაახლოებით რა საფასო სეგმენტიდან იწყება ეს. გაკვეთილი თვითონ, ხო? 20 ლარი. 2 საათი. 2 საათიანი გაკვეთილი.
შევიძინოთ ბოლოს და ბოლოს თუ არანერი ნიჭი არ გვაქვს იმის რომ მოვხატოთ რამე შევიძინოთ და მე ვფიქრობ რომ ეს დაუწოს რამდენ ჯერ ავიღე ხო ხე შეგიძლიათ საჩუბებარეობს ხო სახელოსო და მაღაზია ერთად არის გვერდი გვერდი ლერმონტოვის 3 ნომერში მე ვიცი რომ გამოფენებიც ეწყობა ხო შემდეგ გაგთხოვა გამოფენები გითხარი რაღაც შემაჯამებელი ექსპოზიცია არის ხო მე არა უბრალოდ მხატვრებს შეუძლია დაუთმოთ ჩვენ სივრცე საგამოფენოთ და მოდიან ხოლმე და ატარებენ ეს საგამოფენო არ გიფიქრიათ რომ აი ეს ნიმუშები ერთად შეაგროვოთ და შემდეგ აი ამ ნაკეთობების გამოფენა და ხუთი თვეა და ამიტომ ჯერ გამოფენაზე არ გიფიქრია გამოფენა ყოველთვის არის სტიმული მოსწავლებისთვის რომლებიც დადიან ხოლმე სტუდიებში შემდეგ როდესაც ბევრი ტურისტები სამბავი როგორ არის მოდიან ტურისტები აინტერესებს კი აი ეს ქართული ორნამენტები მოწონთ განსაკუთრებით რომელიც უკვე მზად არის მაღაზიაში და სამ სტუდიის გვერდით ხო ძა ხდება ჩვენს თებზე რომელიც ჩვენ სტუდიაში დარჩება სვანე კანტი გავუკეთეთ ჩვენს ლოგოს ახლა ნუკა მიკვირს რომ არ გინდა შენ თვითონ ხაცა ვერ მოახერხე ვიყავი მისული და სადაც დღეს ახალი ნავთყოფარი ხელი მიკანკანებს იცი რა ქვია სახელებით მიაწერებ გარშემო ჩვენი სახელები რა თქმა უნდა კარგი თარიღიც მიაწერებ 2000 წლის 27 თებერვალი და რომელი საათია ეხლა არის 28 საათი და 64 წუთი გასაგებია და მე მგონი ყველაფერი დღესავით ნათელია. შეუერთდით დღეს ქალთა ძალადობის წინააღმდეგ აქციას. შაბათკვირას დავგეგმეთ. შაბათკვირას მივდივართ უსმენი წინა ბლოკში, რა საინტერესო რაღაცეები იყო ექსპო ჯორჯიაში. ციგნის დღეებზე მივდივართ ყველანი. მაზრობაც არის და გამოფენას და მასტერკლასების და აღნიშნით გერმანელების და ქართველების მეგობრობის 25 საუკუნე. ისევე როგორც ქართველების და ებრაელების 26. ებრაელებს ყოველ წელს უნდა. მაგას ახალი დავაწესეს 25 საუკუნე ქართველების და გერმანელების. ციგნები გავათამაშოთ, რაც ერთ-ერთი ყველაზე კეთილი საქმეა ამ დღის ბასა უნდა აღნიშნოს, რომ ადამიანები და სხვა შეიძლება არ ვიცი შესტრები ხარ თუ არა იმ დღესვე თუ არა მეორე დღეს აუცილებლად მოდიან და მიაქვთ მოგებული ციგნები იმ ადამიანებს ვინც აქტიურობენ ჩვენს Facebook გვერდზე და ძალიან მიხარია ასევე მთხოვეთ ჩვენს კითხოს რომ წაი გამარჯვებულ კითხველებს რომ წაიკითხავენ ამ ციგნებს მოგწეროთ ორიოდე სიტყვა Facebook-ის ჩვენს შუა დღეს გვერდზე რა შთაბეჭდება დარჩა მათ ამ ციგნის შესახებ და შეერთაშთამიშტელება გაქვთ ჩვენ გარეგნობაზე ესე თქვი და თქვენ კიდევ ერთხელ აღნიშნავ რომ თქვენ ნანახიმყავ ხართ ფრანკ პროვონდეც და ფრანკ პროვოს შემდეგაც და მინდა აღნიშნო რომ დიდ ვერაფერს აქვს ვერ აკეთებს ამ შემთხვევაში თქვენთან მიმართებაში ფრანკ პროვო სუთხვილა დადიხართ იქ და დროს ხარჯავთ თუმცაღა ანტი რეკლამას ხო რეკლამა არ მიწყეს ფრანკ პროვო და რა ვიცი მე ვერ გატყობთ ვერაფერს ასეთ ლამაზები ხარ და ისეც და თუმცა მაინც თუმცა მაინც ის ზრუნავ შენს გარეგნობაზე და უნდა აღმოჩნდეთ რომელიც გვთავაზობს არაჩვეულებრივ სტილისტურ და კოსმეტოლოგიურ მომსახურებას. ნენელა ჩვენ უჯი რომ იყო წინა გადაცემაში რაღაც რუჯის რუჯიც არის უკვე მაყურებელმა მიიღო ინფორმაცია უკვე კი და რაღაცა გინდა და დაგემატებინა სანამ დავასრულებ ხო? განტვირთვისთვის აუცილებლად შეგვიძლია ვესტუმროთ სალონ ესტიას. და განსაკუთრებული საჩუქრები გავაკეთოთ ჩვენს მეგობრებს და ახლობლებს, იმიტომ რომ დამეთანხმეთ ნუკამ თქვა და ვეთანხმები რომ ასეთი საჩუქარი მაინც განსაკუთრებით ძვირფასია. კი, აი მაგალითად ახალი წელი მოდის და გადასარევი ფინჯანი და შეგიძლია ჩააწეროთ სახელი როგორც ახლა ჩვენ ამ ლოგოზე გავაკეთეთ ფოტოებს GDS-ში. ჯერ სახელი არ ჩაგვიწერია. და სამუდამოდ დარჩება ეს ბებიე, ბაბუები რო გახსოვთებით, ვიტყვით რომ ჩვენი სახელობის თებში გვახ. ჩვენი სახელობის თებში გამოუშვა სვაროსკის ქარხანა. ძალიან ცოტა დარჩა ჩვენ თებშის დასრულებამდე, შეგვიძლია მაყურებელსაც ვაჩვენოთ ეს თებში სამახსოვროდ დარჩება ჩვენთან. მე მე სტუმრებს ძალიან დიდი მადლობა უთხრა. შენც ბასა. და შემდეგ სამშაბათთან და რა თქმა უნდა მოგვენათ. დავალებები მოგეცით.
Իրոլ հիկշի ունակ իտխասրով իղավի ջերտքենի մա ուրեբելի դա մեր է մարձլ գուլցրվելատ որի սատի շեմդըք մեր վերմողոցղտի GDS-ի միտոմրոմ որիվ է պրոեկտի արիս ձալիան շտամպեջ դավիտը կարգի դա մետ իլսիսեց ուղուրեբ Այ ասը, այդ դետալովի չէ սամատաբելի է շեվ մատև տահությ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